Jakobis gadasakhleba Egypteshi. Yosebi isev tsotskhalia da phlobs mtel Egypteset. Es sitqvebi akhares Jakobs misma shvilebma, rodesats shin dabrudnen Egyptidan da mamas qalzet ekhveudnen. Mokhutsebuli mamis guli tsilier shechveuli iqo mtsukharebas saqvareli shvilis dakarbit da amitom Jakobi არ ერწმუნებოდა მათ სიტყვას. მაგრამ როცა შვილებმა იოსების ყველა სიტყვა უთხრეს, დაწვრილებით უამბეს ყველაფერი და აჩვენეს იოსებისაგან გამოგზავნილი ეტლები, იაკობი გაცოცხლდა სულითა და თქვა: ოჰ, ბედნიერებო, ნუ თუ იოსები კიდევ ცოცხალია, ახ, წამიყვანეთ და მაგისეთ მისი ნახვა, მინამ სიკვდილს არ უსწურია ჩემთვის. Jakobi საჩქაროდ მოემზადა ეგვიპტეში წასასვლელად. ჩააბარგა მთელი თავისი ქონება, განზეულობა, შვილებით და შვილიშვილებით გაუდგა გზას. იოსებმა რომ გაიგო მამის მოახლოვება, ჩაჯდა ეტლში და გამოეგება გზაზეთ. დაინახა თუ არა მამა, გაექანა, მოეხვია ყელზე და თითხანს ტიროდა გულში ჩაგრული. ახლა კი მშვიდად მოკვდები შვილო, ეუბნებოდა მამა. ვინაიდან ნახე სახე შენი და დაურწმუნდი, რომ ისევ ცოცხალი ხარ. იოსებმა თავისი მამა წარუდგინა ფარაონს. რამდენი წლისა ხარ? ვკითხა იაკობს ხელმწიფემ. 130 წელია, რაც მე ქვეყანაზეთ სტუმრადა ვარ, მიუგო იაკობმა. მცირე და მოკლენი არიან დღენი ხნისა ჩემისანი და ბევრით ძირს ჩამოულენ დღეგრძელობასა ჩემი მამა პაპისასა. ფარაონმა მისცა იაკობს საცხოვრებლად ერთი ყველაზე უკეთესი კუთხე ეგვიპტისა, სადაც იაკობი დაბინავდა მთელი თავისი სახლობით. ეგვიპტეში იაკობმა 17 წელიწადი კიდევ იცოცხლა. სიკვდილის წინ იოსების ორი შვილი აკურთხა და შერაცხა ისინი მემკვიდრეობის უფლებით. მერმე დაიბარა თავისი შვილები, დალოცა ისინი და აკურთხა. ამასთან ერთ იმადგანს იუდას უწინასწარ მეტყველა, რომ შენს შთამომავლობაში არ გამოილევიან თავადნი და მეფენი, მანამ არ მოვა ქვეყანაზეთ მაცხოვარი, რომელიც იქნება შენივე შთამომავლობისაო. ამის შემდეგ იაკობმა სთხოვა თავის შვილებსა, რომ მათ მისი გვამი წაეღოთ ქანაანის ქვეყანაში და დაესაფლავებინათ პაპასთან და მამასთან. ბოლოს შეევედრა ღმერთსა და მშვიდობით განუტევა სული 147 წლისა. იოსებმა და სხვა შვილებმა მამის ანდერძი აასრულეს და დაასაფლავეს იგი აბრაამთან და ისააკთან. როცა დასაფლავების შემდეგ ეგვიპტეში დაბრუნდნენ, იოსების ძმები შეფიქრიანდნენ: ვაი თუ ჩვენმა ძმამ ახლა სამაგიერო გადაგვიხადოს იმ ბოროტისათვის, რომელიც ჩვენ მას დავმართეთო. მივიდნენ ერთად იოსებთან, დაბლად დაუკრეს თავი და მოახსენეს: გვაპატიე ჩვენი შეცოდება შენს წინაშე, ჩვენ ეხლა შენი მონანი ვართ. იოსებმა დაამშვიდა ისინი: ნუ გეშინიათ, რაც თქვენ მე მიყავით, ღმერთმა კეთილად გადამიქცია. მე არამცდუ ცუდი არამსურს თქვენთვის, არამედ ვიქნები თქვენი მზრუნველი და მფარველი ჩემს სიკვდილამდე. დამშვიდებული ძმები დაბრუნდნენ თავის ბინაზე და კეთილად ცხოვრობდნენ იოსების მფარველობის ქვეშა. როცა იოსები კვდებოდა, თავის ძმებს ანდერძად დაუგდო: როცა თქვენ უფალმა გაგიყვანოთ აქედან ქანაანის ქვეყანაში, ჩემი ძვლები ამოიღეთ საფლავიდან, წაიღეთ თანა და დამარხეთ ჩემს მამა პაპასთანო. მართალია, იოსებს საშინელი რამ გაუკეთეს ძმებმა, როდესაც მონად გაყიდეს ეგვიპტეში, მაგრამ ისე მოხდა, რომ აი ამ ფაქტმა სასიკეთო სახე მიიღო და იოსების მეშვეობით გადარჩა არა მარტო ეგვიპტე, არამედ მისი ოჯახიც.
ასე ხდება ხოლმე ცხოვრებაში, ხშირად ეშმაკის მიერ მოწყობილი ბოროტება უფალს შემოუტრიალებია ხოლმე ადამიანთა სასიკეთოდ. ასე რომ, რაცა უნდა მოხდეს, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ერთი რამ: უფალი მეფობს ამ ქვეყნას, უფალი სუფევს ამ ქვეყნას და მის ხელშია ყოველივე, რაც კი ხდება. როდესაც ფარაონი ეკითხება იაკობს მის ასაკს, საოცარ პასუხს სცემს მას იაკობი: მე სტუმრათა ვარ ამ ქვეყანაზე 120 წელიწადი. რატო ამბობს იგი, რომ სტუმრად არის ამ ქვეყნად? Ну თუ იგი თავს თვლის სტუმრად, იმიტომ რომ მას არ აქვს თავისი საკარი. ეს ასე არ გახლავთ. სტუმრად იმიტომ მიიჩნევს თავის თავს იაკობი, რომ მისი სწრაფვა არის ზეციური სამშობლოსაკენ. ანუ ზეციური სამშობლოს სასუფევლის მკვიდრად მის მოქალაქედ აღიქვამს იგი თავის თავს, ხოლო ამ ქვეყნიურ ცხოვრებას იგი აღიქვამს როგორც რაღაც წამს, როგორც დროებით სამყოფელს. აი, როდესაც ადამიანი მიდის სადმე, იგი ხო იქ არ მკვიდრდება სტუმრად როცა არის, მაგრამ შემდეგ უკვე, როდესაც ადამიანი მიდის სადმე სტუმრად, მაშინ იგი არ ცდილობს იმას, რომ იქ მოეწყოს და საბოლოოდ დაბინავდეს. მას სულ თვალყური იმისკენ აქვს, რომ სახლში, როდესაც დაბრუნდება, შიმშვიდობით მივიდეს. და მთავარი მისი საფიქრელი და აზრი სწორედ სახლში დაბრუნებისკენ არის მიმართული. ასევე არის მორწმუნე ადამიანი. მართალია, ის ამ ქვეყნად ცხოვრობს, ყველაფერს აკეთებს, რაც საჭირო ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში. მაგრამ მისი მთავარი საზრუნავი, მისი მთავარი ფიქრი მაინც არის სამუდამო სამკვიდრებელი, რომელიც ყველა ადამიანს ელოდება გარდაცვალების შემდეგ. ეს არის სასუფეველი, ეს არის ქვეყნიური ცხოვრება, იმ ქვეყნიური სამყარო. ამიტომ ყველა ჭეშმარიტ მორწმუნეს და მათ შორის უპირველესაც, რა თქმა უნდა, იაკობს, ეს ძალიან გამოკვეთილი, ძალიან მკაფიოდ ჰქონდა წარმოდგენილი და გააზრებული. ამიტომაც იყო იგი გამორჩეული ღვთისაგან და ამიტომაც იყო იგი მართლაც რომ ღვთისთვის სასურველი და სათნო.